ეხლა ჟურალო შეგხვდება ეხლა ვიდათ რატო მარტივად მარტივად ოპინარ ე მოდიენ დიდი მონადირეები ვითომ ხამეს დეჭერდნენ ახლა მაგენ მარტივად უყურებდი ხო ამ ყველაფერს არა ეხლა მარტივად არ უყურებდი მაგრამ ეგეთი რთულიც არ მეგონა ეხლა თევზაობა მე მეზარება იმაზე რომ აკესეროზი ხარ და რაღაცა აა ეს სროლი ისრი და ამბავი არა კიდე რაღაცა იოლი გონიენ დაჭირვა რას ლაპარაკობ ბატონო ჩვენზე ამბობდით აკენი დაატრიალეთ სასწაულები დავცალეთ მდინარე მაგრამ გაუშვით მე არ ყოფილა ეს სეზონის რა ქვია რამხელვანი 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 არა გაუშვით ყველა არ ვიტყვით ახლა ეს სად მოგვიყვანეთ რა გიორგი აბა ბახმაროზე მივალ ჩვენ მარა სანამ ბახმაროზე მომზადებულ ვართ და წავსულ ვართ ერთი ისეთი პატარა ტაძარი მინდა გაჩვენოთ. ძალიან საყვარელი ადგილია აჭისწყლის ხეობაში, ოზურგეთთან ძალიან ახლოს. ეს არის ადგილი გამორჩეული და განსაკუთრებული იმით, რომ წმინდა გიორგი გვყავს ჩვენ აქ სხვანაირი, ვიდრე დანარჩენ საქართველოში ყველგან. საინტერესო ფრესკა თუ ხატი? ხე, ეს არის კედლის მხატვრობა. აჰა. ძველი საკმაოდ. ყველა წმინდა გიორგისგან განსხვავებით, კი არ მოკლა გველეშაპი, კი არ დალახრა, კი არ ასე მახრა, განგმირა, დაიმორჩილა, ხო? დაიმორჩილა, მოათვინიერა და ბაწარზე გამომბული ასე ძროხასავით მოყავს. გადასარევი. მინდა გაჩვენო, საინტერესოა, მობრძან. ზურა, რა მითხარი? თვითონ ტაძარი ძალიან ძველია, ხო? რაღაც მე-19 საუკუნის არის. ასე ამბობენ, ასე წერია. მე-200 ლამაზი. ეს ადგილი ცხელოვნურადაა გაკეთებული. თუ დააკვირდი, დიდი ყორი არტყია ირგვლივ. ხო, ხო, ხო. აქ სამშენებლო მასალა არ ჭირს ამ სოფელში, ყორე ღობეებიც. ეზოების ღობეებიც ყველა ყორითაა აშენებული და ძალიან მომწონს მე აქაურობა. აი ესეთი ქვის ფაქტურა ხო? აი სვეტი ცხოველზე მინახავს რაღაცა ის სასწაული ფერი როარ და აქაც მართლა ცირა გურიის მთავრები ყველა ძალიან ზრუნავდნენ ამ ტაძარზე, იმიტომ რომ მისი განსაკუთრებულობის ყოველთვის ჯეროდათ. და ახლაც რაღაცა კი პატარაა, კი მოკრძალებულია, ბაზილიკური ტიპის პატარა ტაძარია, მაგრამ ბევრს აქაურობის ძლიერების, აქაურობის სასწაულმოქმედი ძალიან სჯერათ და იმ წმინდა გიორგის სათაყვანებლად აქ ბევრი გურული ადამიანი მოხვდა. სხვა შორის 16 მეთაყაიშვილი თუ არ ვწდები იყო აჭიდან, ხო? და ამ ტაძარზე 16 მეთაყაიშვილი არ იყო, მაგრამ ჩვენ ხო ერთნი ვართ აქ ეს ერთი ხეობა, 16 მეთაყაიშვილი. ხო, რაღაც შნობები ჰქონდა, რაღაც კრებული ჰქონდა, სადაც შეიტანა აჭის ტაძარი მე ფრესკებზე იკლებდა, რასაკვირველია იკლებდა ამ ყველაფერს და ძალიან საინტერესო მხატვრობაა, ძალიან და ასეთი რამ რომ გველეშაპი განგმირული კი არა, განგმირული კი არ იყოს. არამე დამორჩილებული და ასე მოყავდეს როგორც ჩინაური ცხოველი თოკით ძალიან სახასიათოა ჩემზე ძალიან მოქმედებს და მიყვარს აქაურობა. სხვათა შორის ეს მოხატულობა ფრესკა ვინც არ ამბობენ არ ვიცი ახლა რამდენად მართალია ეს მაგრამ თამარ მეფის ბრძანება იყო ის რომ ტაძარი მოხატულიყო. შიში რა თქმა მიაწერე რა თქმა უნდა ეს სხვა საუკუნეა. ზოგადად ეს ხეობა ძალიან კაი ხეობა, კაი ხალხი ცხოვრობს, ლაღი, გულითადი, ესეთი ღია ადამიანები და საოცარი კალმახი კინახავდი, როგორი კალმახი იზრდება მაგ მდინარეში. მაგრამ მირჩიეს რომ კალმახი ახლა ისე არაო ცოტა ქვირიცდებს და მერე აგვისტოს ბოლოს. ადროვე ცოტაო, ადროვე. თუ არა ისე ხომ გადაიჭერდით ყველა ლეგენდის გარდა ის გველეშაპი რომელიც მოყავს ჩვენ ახლა ვერ გადავიღებ ჩიგნით უხერხულია რომ კამერები შევიდეთ. გველეშაპიც რაღაცნაირად საყვარელია. და ძალიან მომწონს აკმოსლა და არა მარტო მე, ჩვენს ბევრ აკაურს, გურულს მინახავს ბევრი ადამიანი, რომელიც განსაკუთრებული იმედით და სიხარულით მოდის. სხვა შორის, მეც მაქვს ერთი პატარა საყვარელი და ისეთი კარგი ისტორია, რომელიც ძალიან გულში ჩამრჩა და ვიცი რომ ამ ტაძრის უკანა მხარეს. ნახოთ აბა. არის ერთი პატარა ქვა და არის ისტორია. არც ისე ძველი, რომ ყოფილა ერთი უდედმამო ბავშვი. ყავდა ბებია. ამ ბებიას მიუყვანია ექიმთან და ამ ბავშვს თუმცა ვერაფერს ვერ შველოდნენ და ამ ბებიას რაღაცა წამდა იმის რომ თუ ამოიყვანდა აქ ამ ტაძართან და აი აქ უნდა იყოს სადღაც პატარა ქვა აი ეს ქვა ნახე როგორ არის ჩადგმული და აი ამ ქვასთან ესე იგი თუ მოიყვანდა და რაღაცა დალოცავდა ეს მადლის ქვას ეძახიანო ამასო ეს თავი მიადო თურმე ამ ბავშმა და ამ მოვლენის და ამ ამბის შემდეგ დაიწყო ბავშმა უკეთესად გამოკეთება და იმიტომ რომ უიმედო იყო თურმე ამ ბავშვის გადარჩენა და რატო დამომახსოვრდა ეს ქვა შეიძლება ქრისტეკ წამდეს შეიძლება ბუდაკ წამდეს შეიძლება არ ვიცი საერთოდ წამდეს რაღაც მაგრამ რწმენა იმისა რომ რაღაცა გადაგარჩენს ყველა ვარიანტი კარგი ამბავია და სასიხარულოა და ძალიან გულში ჩამრჩა და ისე ჯობია რომ წამდეს ჯობია რომ წამდეს რაღაც რო გწამდეს მგონი ამას
ყველა თანხმდებით ამას. მართლა სასწაული ტაძარია და ძალიან ჩვენი ბებიები ძალიან იყვნენ იმედით და ბებიას მაგალითად ეგონა რომ ღვთისმშობლობა დღეს თუ არ მივა ტაძრის ეზოში იმ დროს როცა არავინ არ დადიოდა ეს ნაკლებად იყო გააზრებული მაშინ ისე ვერ გადავრჩებით. ბაღანა ვერ გაიზდება თუ არ შეავედრებს და სიგძის ანთელს არ დაანთებს. სხვანაირად გაგზარდეს ჩვენ ძალიან დიდი იმედით და დიდი მოწიწებით და პატივისცემით ამ პატარ-პატარა ჩვენ ხო არ გვაქვს რაღაცა საოცარი ტაძრები ამ დალოცვილ მიწაზე ამ გურიაში მაგრამ იმას ვამბობდით ახლა წეღან რომ აი სასწაულია მართლა ესეთ პატარა ტაძრები და ეს პატარა მე მომწონს ახაურობა არა მარტო იმიტომ რომ იქ წმინდა გიორგია ანგელოსთან ჩახუტებული არა მარტო იმიტომ რომ გველეშაპს ასე მოათრევს თოკი და გიჟდები იმ გველეშაპზე ახაურობა ძალიან პატარა და ისეთია საყვარელი ნამდვილად როგორც გურია როგორც გურია ნამდვილად მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. მე გიხდი მადლობას. წავიდეთ ახლა ბახმაროზე, ბახმარო ხომ? ბახმაროზე წავიდეთ დიდი სიამოვნებით. იმედია კაი ამინდი დაგხვდება. იცი რა კაი ამინდი ძალიან გჭირდება, იმიტომ რომ მზის ჩასვლა უნდა ვნახოთ. ისეთი მზის ჩასვლა, როგორიც ბახმაროს მთებიდან ჩანს, არსაიდან მე ბევრი მინახავს, არსად არა ასე. გადასარევი, წავედით. წავიდეთ.